12 ივლისს კარალეთში მომხდარი ინციდენტის დროს დაკავებულმა ცოტნე, შენგელიამ და კახაბერ, გოგიშვილმა ციხეში შიმშილობა გამოაცხადეს. ქართული ოცნების წევრები თავს, დამნაშავედ არ მიიჩნევენ. ადვოკატი მათი წამების ფაქტებზეც ამახვილებს ყურადღებას. კარალეთის ინციდენტზე დღეს კიდევ ერთი განცხადება გააკეთა კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა კახაბერ. ის ამბობს, რომ ეს ადამიანები პოლიტიკური ნიშნით არიან დაკავებული. კალაძის თქმით, კოალიცია უსაფუძვლოდ დაკავებულ ყველა ადამიანს დაიცავს. ადამიანები არიან სრულად უსაფუძვლოდ დაკავებული, მხოლოდ მიზეზი არის მხოლოდ მხოლოდ ერთი, რომ ეს ადამიანები გახლავთ ქართული ოცნების აქტივისტები, ჩვენი წარმომადგენლები და ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკური დევნა, მხოლოდ მხოლოდ ეს. მინდა ასე ვთქვა, რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც ასე უსაფუძვლოდ იქნება დაკავებული, ჩვენი მხრიდან ექნება მაქსიმალური მხარდაჭერა.